მიმიფურთხებია შენი კაცობისთვის, მიმიფურთხებია შენი ძმობისთვის. შენ კაცი ხარ? შენ ხარ კაცი ილმაზ? სხვის სოლს დაზდე. მოდი აქ. მოდი აქ. მოდი. ილმაზ, თქო. თქო, ილმაზ. ილმაზ! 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 არ გითხარი, რომ თუნდაც ციხის კუთხეებში ვიარო, მაინც მოგაჭირი ყელს. მითხარი, მითხარი. ხოდა ის დღე დადგა. ის დღე დღეს არის გაფური. ილმაზ! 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 ილმაზ, ბრაკა! ეს არ ქნა. ერთი წამი. ილმაზ! ხო, ილმაზ! ილმაზ! ხარებიებე! ჩემი ცოლი ორსულად არის, მერე რა? ჩემ შვილს მამის გარეშენ უდატოვებ, ილმაზ! ილმაზ! ჩემ ბავშვს მამის გარეშენ უდატოვებ, გეხვეწები ილმაზ! სადაც არ უნდა იყო გაფურ. ეს ხელი გიპოვის და ელს გამოხდეს. გაიგე? გავიგე, გავიგე. გაიგე? კონ გაიგე რა ვიქარი? გავიგე, გავიგე. გავიგე. გავიგე, გავიგე. შენი და ჩემთან არის. დღეიდან ის ჩემთან ცხოვრებს. მას არ ნახავ. მას ვერაფერს ვერ დაუშავე. არა, გევედრები. თუ შეძლებ. მოდი და წაიყვანე. თუ შეძლებ, მოდი და წაიყვანე. ახლა თქვი რომ ილმაზმა ილმაზ ბაჭმა ილმაზ დაწყავთვა. თქვი. გახვეწებ ილმაზ. არ გინდა ილმაზ. ილმაზ.